გამარჯობა. კაცო კითხვა მაქვს, თუ შეგვიძლია რა დამეხმაროთ. ანუ გამოდი შემდეგ, ამჩვენ მშრალი ხველა დანო. მაინტერესებს როგორ შემიძლია ამას უნკურნალო. ამ შემთხვევაშიც მშრალ ხველასთან დაკავშირებით ჰქონდა ჩვენს მაყურებელს კითხვა, კოვიდის შემდეგ დარჩენილ მშრალ ხველას როგორ უნდა უნკურნალოს, თუ არის რაიმე განსხვავებული კოვიდთან დაკავშირებით, თუ ისევ სითხეების რეკომენდაციას გასცემთ. Ну, ковидის შემდეგ ერთი თვე არის გასული და ნარჩუნდება ხველა. ეს არის უკვე პრაქტიკულად პოსტკოვიდურად, რომელიც უნდა მოვეკიდოთ, იმიტომ რომ შეიძლება გაგვიგრძელდეს 3 თვე, შეიძლება გაგვიგრძელდეს 6 თვე. მაგრამ თავარია ვიყოთ პირველ რიგში ფსიქოლოგიურად განწყობილი, რომ ეს შეიძლება მე მქონდეს, მაგრამ დღეს შეიძლება ხალ გათენდეს ისე, რომ მე საერთოდ ხოლმე ამილაგდეს. ამ ეტაპზე პირველ რიგში დატენიანება სასუნთქი გზების, განსაკუთრებით ძალიან კარგია ხოლმე ორთქლით ინგალაციები. თაფლიანი ჩაი გინდათ, თაფლიანი რძე, რციანი ბორჯომი, რაც შინაურულად შეიძლება, რომ სახლში, სახლის პირობებში გააკეთოს პაციენტმა, შეუძლია დამატებით ეს ყველაფერი გააკეთოს. ამიტომ პოსტკოვიდურად შეიძლება შეგინარჩუნდეთ მშრალი ხოლა, მაგრამ ნუ გგონიათ, რომ ეს არის რაღაცა ისეთი პათოლოგიური, რომელიც წარმოადგენს ამ ეტაპზე ძალიან დიდ საშიშროებას. ნელა-ნელა თქვენი ხელის შეწყობით, ცხოვრების რიტმის მოწესრიგებით, სუფთა ჰაერზე სეირნობით, სუნთქვითი ვარჯიშებით, სითხეების მიღებით, ორთქლით ინგალაციები შეგიძლია გაიკეთოთ და თბილი სითხეები. ნელა-ნელა ყველაფერი აგილაგდებათ.